კიდევ ერთხელ დილამშვიდობის მოგესალმებით. და დავბრუნდით ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. ჩვენი სტუმრები აი კიდე გამოჩნდება ცოტა ხანში რამდენი სტუმარი ყავს აქ. რობოტიკსში განვითარების ცენტრი ბავშვებსა და ახალგაზრდებისთვის ლეგოს საგანმანათლებლო პროგრამაზეა დაფუძნებული. განათლების ამგვარი ფორმა, როგორც ამბობენ, ბავშვს იმჩევებისა და უნარების ჩამოყალიბებაში ეხმარება, რომელიც მოგვიანებით უკვე წარმატების მიღწევაში დაეხმარება. ლეგოს საგანმანათლებლო პროგრამაზე დაფუძნებული სკოლები მსოფლიოში მრავლადაა. თბილისში კი ის სულ რაღაც 2 წელი არსებობს და დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან რობოტიკსჯის დამფუძნებელი ნანა კორენევა, სკოლის პედაგოგი ლადო ლაბაძე, მშობელი ლევან როინიშვილი და რაც მთავარია სკოლის მოსწავლე სანდრო კაპანაძე. ნახე როგორ ისე წავიკითხე. და სანდრო როგორი ხალასიანია, მოკლედ გაანათა სტუდია რომ მოვიდა. მოგესალმებით დილამშვიდობის. და მაგო გადავიდეთ პირველი კითხვით სტუმრებთან. გადავიდეთ. ხო, პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია საერთოდ როგორც აღნიშნეთ, მხოლოდ 2 წელია, რაც ეს სკოლა არსებობს და როგორ მოხდა, როგორ გადაწყდა, რომ ჩამოყალიბებულიყო და მსგავს სკოლა საქართველოშიც ეარსება. ეხლა პირველ რიგში დაფუძნებას რო გითხოთ, ეგ ჩემი აზრით უკეთესი იქნება, იმიტომ რომ მე პედაგოგი ვარ და თქვენ როგორ მოხდით და მე როგორ მოხდა გეტყვით ეხლა სადღაც ზაფხულზე იყო გასული სიუჟეტი ფიზიკის ბავშვები მიდიოდნენ საერთაშორისო კონფერენციაზე შოტლანდიაში და დამფუძნებელმა ნახა ეს სიუჟეტი და ამის შემდეგ დამეკავშირდა და მიმიწვია ასე შემდეგ გასაუბრება გავიარეთ და მოკლედ მიმიღეს სამსახურში. Чем отличается ваша школа от других? Собственно, эта школа – это одно из первых направлений, которое мы открываем. Это будет несколько направлений, направленных на то, что есть стандартная система обучения, которая устарела. То есть был, грубо говоря, индустриальный век, который сменился информационным веком, а система образования осталась прежняя. То есть дети, то есть то образование, которое получала я, точно такое же образование сейчас получает мой ребенок. Так быть не должно. Поэтому, собственно, к этой мысли я пришла, и поэтому вот эта идея лежит в основе, в первую, ну, скажем, этого направления, которое мы сейчас запустили. То есть в индустриальном веке было важно, чтобы люди были взаимозаменяемые, а в информационном веке важна индивидуальность каждого человека. Поэтому образование – это не дать какой-то багаж знаний, это выделить в человеке, что в нем есть, дано ему от природы, и просто сделать на этом акцент, то есть дать ему максимум инструментов, чтобы он дальше… То есть мы даже не знаем, в каком веке на самом деле наши дети будут. Поэтому наша задача дать им максимум инструментов, чтобы они уже потом были вооружены, скажем так. Спасибо. მე მგონი რომ რა ვიცი, მე მგონი რომ მოკლედ ძალიან რაც ყველაზე მნიშვნელოვანია 21 საუკუნისთვის რა ადამიანს ხო, არ უნდა ვიღებდეთ როგორც ჩვენი მშობლები იღებდნენ ისე განათლებას დღეს ჩვენი შვილები, თავარი და ბავშვის ინდივიდუალიზმი უნდა იყოს წინაპლანზე წამოწეული, რაც ხდება ამ სკოლაში. სხვა რითმს მოითხოვს, სხვა განათლებას მოითხოვს და შესაბამისად ჩამოყალიბდა ეს სკოლა და ეხლა ნუ ამ განათლების ერთ-ერთი წარმომადგენელი გვიზის აგერ პატარა ვაჟკაცი და სანდრო ორი ყავს თან მე მგონი ხო მე რობოტიც დავინახე ერთი სანდრო ქვია იმასაც ხოლმე არ ვიცი ხო სანდრო შენ როგორ მოხდი ამ სკოლაში ძალიან აი შენთან არის სანდრო ეს არის სანდრო ხო შენ როგორ მოხდი შენი სურვილი იყო ეს მშობლებმა გადაწყვიტეს თუ ორივე მშობლებმაც გადაწყვიტეს და ჩემი სურვილიც იმიტომ რომ მე დიდი ხანია ვთამაშობ ამ ლეგოებით და ვაწყობდა დედაჩემმა ნახა თუ არ ვწებ მეგობარმა უთხრა და შემიყვანა ერთი გაკვეთილი. მომეწონა და იმის მერე მე მგონი ყველაზე ძველი მოსწავლე ვარ. იცოდი მაგამდე ამ სკოლის არსებობის შესახებ? არ იცოდი. და შენთვის აი რა ხდება ახლა ამ სკოლაში ესეთი განსაკუთრებული, რომელიც გამოარჩევს სხვა სკოლებისგან? სწავლობ როგორ უნდა დავაპროგრამირო და უფრო როგორ გავაკეთო კარგი მოდელები დაუშვათ კომპიუტერიდან, როგორ დავაპროგრამირო რაღაცა დაუშვა და ეს კარუსელი, რომელიც დგას და იტრიალებს. როგორ ავაწყოთ დაუშვათ ძაღლი ძრავით, რომელიც გააქიცინებს კუს, ამოძრავებს ძრებს და მოკლედ თან სწავლობ და თან ერთობი, ხო? რა კარგია ეგეთი სწავლება, ჩემ დროს ყოფილიყო ეს სკოლა, ხო შევიდოდი, ეხლა Facebook-ის ხმარების გარდა არაფერი არ ვიცი. აი კადრებშიც ვხედავთ დაახლოებით რა ხდება სავარაუდოდ სკოლაში.
ძალიან საინტერესოა. აი თვითონ სასწავლო პროცესიც გონია რომ განსხვავებულია ვთქვათ ყველა სხვა სკოლისგან და საგაკვეთილო სიტუაციისგან. ხო, სასწავლო პროცესში რა ხდება? ახლა ძირითადად არის ანუ მოკლედ რომ შევეხოთ, არის სამი მიმართულება ამ ლეგოს რობოტების სწავლის. პირველია დაწყებითი ასაკის ბავშვებისთვის 6-დან 8 წლამდე, შემდეგ საშუალო ასაკი და შემდეგ უკვე მაღალი კლასის ბავშვები, მე-9, მე-11 კლასის ბავშვები უკვე პროგრამირებაზე. ახლა თავიდან შედარებით მარტივით რო იწყებენ, თავიდან უჭირთ კიდეს და ამიტომ უფრო ორიენტირებული ვართ რაღაც კონსტრუქციების აგებაზე. შემდეგ იცლება, თქვათ, განახლებადი ენერგიების წყაროები, თქვათ, ფიზიკის კანონებს ვასწავლით ტექნიკური მაგალითების მეშვეობით, როგორ ხდება მაგალითად მექანიკური ენერგიის ელექტროენერგიად გარდაქმნა და ასე შემდეგ. და შემდეგ მის მიმართულება უკვე მესამეა, რომელიც პირდაპირ ორიენტირებულია პროგრამირებაზე. და ეს ბავშვები სწავლობენ ამ ყველაფერს. ეხლა ვაპირებთ რომ დავამატოთ მეოთხე მიმართულება, რომელიც უკვე გაგრძელება იქნება ამ სამი მიმართულების და იქნება თამაშების შექმნა, რომლის შესაძლებლობაც ამ ბავშვებს ექნებათ კი. ეხლა თვითონ შეექმნიან უფრო საინტერესო თამაშებს და ითამაშებენ იმას, ვიდრე სხვის დაწერილი თამაშები ვითამაშებენ. მაგალითად, აი თქვენთვის როგორც მშობელისთვის რატო გადაწყვიტეთ ამ სკოლაში, ამ სკოლისთვის რომ მიგემართათ და რას ელოდებით ამ სკოლისგან როგორც მშობელი? მაგალითად გეტყვით, მაგრამ დავიწყებ იქიდან, ხა მე რომ უსმენ, ძალიან საინტერესო რაღაცებს უსმენ რა. სანდრომ რას თქვა, რომ სწავლობს ძაღლმა რომ კუდი გააკიცინოს, ასეთი. ძალიან მაგარ რაღაცას ამბობს რა. თუმცა მშობლის მხრიდან მესმის რომ სანდრო სწავლობს როგორ იყოს მაგალითად მომავალი მარკ ცუკერბერგი სინამდვილეში. ან ლარი პეიჯი და სერგეი ბრინი. საბოლოო ჯამში რასაც ახლა სანდრო სწავლობს, ეს არის ის რომ მომავალი ის ემზადება ის იღებს მომავლის განათლებას. დღეს საქართველოში გვაქვს უამრავი ადგილი, სადაც შეგვიძლია გუშინდელი განათლება მივიღოთ. ყველგან გთავაზობენ რა, რაც გუში რომ ძირითადად გუში რაც ჭირდებოდა, მე რომ სკოლა დავამთავრე და რაღაცები ხანში ზოგი მაკლდა, ზოგი მქონდა. აი იმ განათლებას ყველა გთავაზობს. და დღეს გვიდგას ესეთი პრობლემა, რომ მე შემიძლია შვილი მოვამზადო გუშინდელი დღისთვის და ამისთვის ბევრი შანსი მაქვს. უფრო მეტიც, ბევრი ცდუნებაა, რომ გუშინდელი დღისთვის მოვამზადო. და როდესაც ვფიქრობ, რომ ბავშვები, რომლებიც დღეს სკოლაში შედიან 6 წლის, ისინი იმუშავებენ, სამსახურს დაიწყებენ რაღაცა 2020 წლიდან და თქვა საპენსიო ასაკზე გავლენ 2070 წელს. მე უნდა მივიცი ამ ბავშვებს განათლება, რომელიც მომავლის იმ რეალობაში იქნება ადეკვატური. 2070 წლამდე აქტუალური უნდა იყოს რა, მაგალითად ახლა კალიგრაფიაზე რომ მასწავლებელი 500 საათს ხარჯავს სიტყვაზე. ვიღაცა თქვა სინგაპურში ამაზე ამ დროს არ ხარჯავს კალიგრაფიაზე და ხარჯავს სხვა რაღაცაზე და რომ უყურებ შენ ესე იგი ემზადება ამათი კონკურენტი დაახლოებით შეება 1 მილიარდი ბავშვი რომელიც ყველა ამათი კონკურენტია და ისინი ემზადებიან სუპერ თანამედროვე მეთოდებით აი ვისაც უნახავს მაგალითად შეად მახსენდება ეს ძველი ფილმი რა როკი რო არის თქო ბოქსიორი ამერიკელი და რუსის წინააღმდეგ რომ ემზადება რა ივან დრაგა ქვია რომელიც შეერთებული აქვს ეს რაღაცა დენები, საზომები და ყველა მისი დარტყმა რომ იზომება და სუპერ თანამედროვე მეთოდებით ემზადება. ეს როკი ამერიკის რაღაცა თოვლიან ტყეებში ხორცზე ვარჯიშობს. ხორცზე რომ აი ჩვენ ესეთ სიტუაციაში ვართ რა. ეს არის როკი, რომელიც ემზადება აი ამ სუპერ თანამედროვე ტექნოლოგიისგან მოშორებით, მაგრამ ჩვენ როგორც მშობლებმა, ვთქვათ, ასეთი ადამიანების ხარჯზე უნდა ვიპოვოთ ის ინსტრუმენტები, რომ ეს მოვამზადოთ მომავლისთვის. მომავლისთვის. და ეს მომავალი როგორ იქნება ზუსტად არ ვიცით, მაგრამ ვიცით რომ იქნება ის რაც ნანამ თქვა. სხვადასხვა ასეთი ტექნოლოგიურად განვითარებული რო იქნება ეს ფაქტია. ხო, იცი როგორი რაღაცაა? ბევრ მასწავლებელთან მილაპარაკე ხა. ნანასთან არ გვილაპარაკე ამ თემაზე, მაგრამ რაც მე მესმის, არა? აი ძალიან საინტერესო რაღაცები მესმის რა. რასაც ამბობს რომ მისი განათლება ინდუსტრიული განათლება რომ იყო რა, დაშტამპვა ქარხანაში რომ შემოდიან ბავშვები 6 წლის. ყველას ერთნაირი მიდგომით. ერთი მხრიდან და აქედან ქარხნის ბოლოში გამოდიან მე-11 კლასელები. ეს აღარ არის. ეს ყველაფერი იცვლება და ჩვენ ვბაძავთ და ჩვენ ვცდილობთ დავაშენოთ განათლების სისტემა ისეთი, რომელიც ცუდი გქონდა და მაგრამ ამ დროს ეს განათლება ჩვენ იმას ავაშენებთ თუ ავაშენებთ. ჩვენ ავაშენებთ იმას, რაც უნდა დავანგრიოთ დღესვე. და რასაც ნანა ამბობს, შეიძლება იმიტომ რომ ქალია, შეიძლება იმიტომ რომ არ ვიცი, მაგრამ აქვს მაგარი იდეები და ეს აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. მე არავითარ შემთხვევაში არ გავუშვებ ასეთ შანსს ხელით რა და ყველას ურჩევ სხვადასხვა რა რომ აი ეს ძალიან მაგარი საშუალება რომელიც არის გამოიყენოს. მე ესე მგონია ოღონდ რომ ყველაზე კარგი რეკლამა გავუკეთეთ ამ სკოლას, რაც კი შეიძლებოდა რომ გაკეთებულიყო, არა, იმიტომ რომ მე რეალურად მაინტერესებდა ხა მეც მომავალი მამა ვარ და შესაბამისად ჩემი დღის წესრიგში დადგება ის მომენტი, როცა უნდა გადავწყვიტო რომელ სკოლაში შევიყვანო ჩემი შვილი.
აი უყურებ ხა აგერ პატარა ბიჭი და ისეთი აღტკინებულია თავისი სკოლით და საქმით რომ ოღონდ რაც თავარია მე მგონია რომ გარდა იმისა რომ ამ შემთხვევაში მშობლები ზრუნავენ საკუთარ შვილებზე რომ სკოლაში უნდა შეიყვნენ თვითონ განსაკუთრებით ჩართულები არიან თუნდაც იმ პროცესებში რომლებსაც მათი შვილები გადიან და შეიძლება სახში მოსულებს ხშირად მშობლები უფრო დიდი ხალისით შეასრულონ რაღაცა მშობლებმა უფრო დიდი ხალისით შეასრულონ დავალებები რაც აქვთ არ ვიცი შეიძლება სახში არც აკეთებთ არ გაქვთ დავალებები თუ სახშიც გრძელდება ეს მუშაობა სახშიც ანუ გამოგონებებში ხართ 24 საათის განათლების პროცესში ხარ და შემეცნების ეს ძალიან კაია და შენი რომელიმე კონკრეტულად შენი ნამუშევარია აქედა კონკრეტულად თუ რაღაც დეტალებს ამატებ მე შენ აქ არ არის ის მოდელები რომლებიც მე აწყობილი მაქვს მაგრამ ეს ვიდუს კურსი გავლილი მაქვს და ამ რა კურსი ენერგეტიკის განავის კურსი ვიდუს კურსი რო ვიცი მე რო არ წყაროებს დავიწყებთ მომავალი და ეს რა არის ხა ესეც შენი გაკეთებულია თუ ეს არა ეს არა შენ რამეში მიიღეთ ხო მონაწილეობა ეს რა პროპელერია გინდა რომ გაგრილდე ხარის ენერგიას გარდაქმნით ელექტროენერგიას და აგერ გვაქვს აპარატები რომელთაც ზომავთ ენერგიას რაც მივიღეთ და იქ ფიზიკურად თქვა ენერგიის მიღებებს და ამ ენერგიის გარდაქმნებს ვასწავლეთ ამ მოდელების გამოყენებით უფრო პრაქტიკულად რომ წარმოდგინდა კონტენტ ამ ყველაფერზე და აი ხა ესენი ანუ რა ესენია დაპროგრამებული რობოტები რომლებიც მუშაობენ სენსორების გამოყენებით აი მაგალითად ეს სენსორია ულტრაბგერითი სენსორი ამ რობოტს შეუძლია იმოძრაოს ანუ ხმაზე აქ რეაგირება და ტაშის დაკვრის შემდეგ შეუძლია დაიწყოს მოძრაობა ისა ულტრაბგერითი სენსორი რომელიც გერით ტალღებს უშვებს და აფიქსირებს რა მანძილზე უახლოვდება სხეული იქ ანუ გერით ტალღებს უშვი და იქოს მეშვეობით ზომავს რა მანძილზე უახლოვდება სხეული და იგებს მაგას ანუ თქვენ ეს რობოტები რეალურად გაქვთ იმისთვის რომ კონკრეტულად რაღაც ბავშვებს აუხსნათ თუ შედგება და რა შეიძლება და სენსორების გამოყენება ვასწავლოთ და შედარებით რთული და შედარებით დიდი კონსტრუქციები რომ თვითონ ააგოთ მომავალში ამ პატარა კონსტრუქციების დახმარებით და ისე ხდება რომ ვთქვათ იდეები თვითონ ბავშვებს ეკუთვნით რას შექმნიან მომავალში არის კურსი განკუთვნილი კურსია გაწერილი მაგრამ არის კიდე რომ რამდენიმე გაკვეთილი რომელიც შეუძლიათ რომ თავის ფანტაზიის უნარი განივითარონ და თვითონ გააკეთონ რაღაც ახალი ან უნდა შეუძლიათ მოვიდეთ და თქვა მე ამის გაკეთება მინდა და შეიძლება ეს კი შეიძლება მაშინ გააკეთე ანუ სრული თავისუფლება რაც თავარია მაგარია მე დავამატებ ერთ რაღაცას რა ანუ ეხლა თქვენ თვითონ ხედავთ რა რომ ესენი რობოტები არიან და ტექნოლოგიურ თვალსაზრისით მაგარ რაღაცებს სწავლობენ ეს ბავშვები ხამას ყველა ხედავთ ფაქტია მაგრამ ამ რომდესაც ნახავთ რა მშობლები რომ მოვდივართ ბავშვების წასაყვანად ამ კარებთან არის მშობლების დიდი რიგი და ყოველთვის შეიჭყიდოს შიგნით და ჩვენ არ გვიშვებენ ხოლმე ბოლო 5 წუთში შევდივართ უყურებ და ძალიან მაგარია ბავშვებს უხარეთ აჯიბრებენ ამ რობოტებს ერთმანეთს უსწრებენ ჩხუბობენ რაღაც ეს რობოტები ჩვენ ვიღებთ ვიდეო მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი შეიძლება ამ ტექნიკურ ნაწილზე რასაც სწავლობენ არის ერთი რამე აი მაგალითად სოციალური უნარები რა მოდი თქვა ლიდერობის უნარი ხო უყურე ძალიან მოულოდნელი რაღაცა მე ამას არ ველოდი მაგრამ ეს რატომღაც ავითარებს ლიდერობის უნარს და გეტყვით ახლა ჩემი აზრით რატომ აი მაგალითად ჩვენ რომ სკოლაში ბიოლოგიის პროექტში წელიწადში ერთხელ რაღაც გუნდურ პროექტს დაავალებ ხო იმას ვხედავ რომ უნდა ავითარებდეს მაგრამ არ ავითარებს ამ ლიდერობის უნარს და ამ ბავშვს არ აინტერესებს იმდენად ახლა ის და არ ცდილობენ რომ იგი იყოს ლიდერი როდესაც შენ აწყობ ჰუმანოიდს მაგალითად რა ადამიანი უნდა შექმნას შენი ხატის მსგავსად ასე ვთქვათ რაღაც ამდაგვარი ეს ამ ბავშვებს აინტერესებს ესენი მუშაობენ ჯგუფებში სულ ყოველთვის შენ ყოველთვის გინდა რომ მამას რომ ქმნი და რომ გაინტერესებს გააკეთო ისეთი როგორიც შენ გინდა და გარდა ამისა როგორ რაღაცა ეს გუნდი უნდა შეიკრას თუ გუნდი არ შეიკრა თუ გუნდის შეგნით კონკურენციაა მაშინ ეს ტიპი არ იმუშავებს და წაიქცევა შენი რობოტი და სხვა გუნდთან წააგებ და ესენი ყოველთვის ხედავენ ორ რამეს რომ ერთი მაგარი უნდა იყოს და სხვებს აჯობო ერთის ხრივ მაგრამ მეორეს სხვებთან ერთად უნდა იმუშაო და ნახავ რომ ერთ კაცთან წყვილში შენ ლიდერობ რატომღაც მეორესთან შენ ის ლიდერობს ერთ პროექტზე შენ ლიდერობ მეორეზე ის აი იმის გამო თუნდაც რომ ეს მათთვის ძალიან საინტერესოა და მათ უნდათ ლიდერობა აქ თუმცა ბიოლოგიაში ყველას არ უნდა ლიდერობა ხო და აქ უნდათ აი მას ხედავ ეს სფერო აინტერესებს და ეს სფეროთან უფრო ესეთია რა ხედავ რა რომ მე მინდა შემიდა მე ნელა თქვა ერთი წლით მე რომ ნახავ
უკვე სხვანაირად არიან და უკვე ჩვენ არის და ძალიან საინტერესო უნარებს, სოციალურ უნარებს იღებენ. გარდა იმისა, რომ ვთქვათ რაღაც ტექნიკურ მხარეებს სწავლობენ, ძალიან მნიშვნელოვან ადამიანისთვის მნიშვნელოვან თვისებებს კი და არ ვიცი, ნუ ჯერ პირველ რიგში დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ სტუმრად, მე წარმატებას უსურვებ ზოგადად სკოლას და იმ ბავშვებს, რომლებიც სწავლობენ ამ სკოლაში და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი კარგი ლიდერი გვეყოლება ჩვენ. და ბევრ კარგ იდეას განახორციელებენ მომავალში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ესეთი საინტერესო საუბრისთვის. ქარის წისქვილებსაც დავდგავთ, დარწმუნებული ვარ უახლოეს momავალში. ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რეკლამის შემდეგ რა თქმა უნდა დავბრუნდებით და დავბრუნდებით 9 საათიანი გათამაშებით, ასე რომ სულ ცოტა დრო დაგჭირთ იმისთვის, რომ დარეკოთ ნომერზე 255 80 80. ასე რომ დაგველოდეთ.